წარმოების შეცვლა განაპირობა გაწოლწა მომსახურების გაუმჯობესებამაც და ასევე ალბათ ეროვნული ვალუტის ცოტა არ იყოს რაღაც პრობლემებიც თუ შეიძლება ითქვას, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ჩვენ უფრო და უფრო მეტ ტექნოლოგიებს ვარვითარებთ და ეს მარტო საარქივო აჭარის არქივო სამართლოსთან არ არის დამოკიდებული, ეს არის იუსტიციის სამინისტროდან ეროვნული არქივიდან და წესებული ტარიფები, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს ტარიფები არ ეხება სოციალურ დაუცველებს, ინვალიდებს, მოსწავლეებს და ასე შემდეგ იმ ხალხს, რომლებიც სარგებლობენ შეღავათებით. ეს ტარიფები ეხება იმ ადამიანებს, რომლებსაც უჩქარესი ფაქტორით უნდა დოკუმენტების მიღება საარქივო სამართლოდან ან ეროვნული არქივიდან.